იგებთ ჩვენ, იგებთ თქვენ. გიორგი კიკაბიძე, პირველის ახალი ამბები. BMG წარმოგიდგენთ. ბერლინალის კინოფესტივალის Co-Production მარკეტის სექცია Books and Berlinaleზე ქართული ლიტერატურული ნაწარმოები პირველად წარდგება. ჰოლივუდ რეპორტერის ვრცელი სტატია ქართულ კინემატოგრაფიაზე ქალების ნარატივის ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა. ამასობაში ქართველი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი თავის სადებიუტო ალბომს გამოუშვებს, ამაში კი მას 1927 წელს დაფუძნებული ამერიკული ხმისჩამწერი კომპანია Sony Classical დაეხმარება. ვცლად რამდენიმე წუთში. ანჯელინა ჯოლისთვის, გრეტა გერვეგისთვის, სელმა ჰაიეკისთვის, ემა რობერტსისთვის და კიდევ ბევრი მსახიობისთვის შავი ფერის სამოსი კვლავ ქალებზე ძალადობის პროტესტის გამომხატველ შტრიხად იქცა. გემოვნებით შერჩეული ბრენდული სამოსით კამერებთან თავმომწონეთ პოზირებასთან ერთად ბრიტანული აკადემიის ფილმების დაჯილდოებაზე მსახიობებმა კვლავ სამოსის ფერით დააფიქსირეს პროტესტი. მსახიობებმა მსგავსი გადაწყვეტილება იანვარში ოქროს გლობუსის რიგით 75 ცერემონიაზეც მიიღეს და წითელ ხალიჩაზე სექსიზმის, ბულინგისა და სექსუალური შევიწროების გასაპროტესტებლად შავი სამოსი მოიგეს. არა მხოლოდ წითელ ხალიჩაზე, არამედ სტუდიის ფარგლებში შესაძლებელია პროტესტის დაფიქსირება და შავი ფერის სამოსის მორგებაც. წარმატებით მოახერხეთ დღეს, სანამ მიმდინარე მოვლენებს გაგაცნობდეთ, ვნახოთ მორიგი ნარატივის ავტორების ჩამონათვალი. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ წარმოდგენილი მორიგი კვლევა და გასათვალისწინებელი საკითხები ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი და ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. საქართველოს სახალხო დამცველმა კრიტიკულად შეაფასა ბათუმის საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრის არჩილ მამულაძის სექსისტური ხასიათის მოსაზრებები, რომლის თანახმად ბავშვზე ზრუნვა ქალის პრეროგატივაა, ხოლო საზოგადოებაში მამაკაც დომინანტური როლი აქვს დაკისრებული. შეგახსენებთ, რომ გაზეთ ბათუმელებმა გამოქვეყნა არჩილ მამულაძის ინტერვიუ, რომელიც ეხებოდა საბჭოს მუშაობის და გენდერული ბალანსის დაცვის საკითხებს. ინტერვიუში ის მიუთითებს, რომ ქალებს კარგი მენეჯერული უნარი აქვს და მათი აზრის მოსმენაც მნიშვნელოვანია, თუმცა უმჯობესია პირველი სიტყვა მამაკაცმა თქვას. ამასთან საბჭოს წევრი მიიჩნევს, რომ მამაკაცსა და ქალს შორის ძალიან ბევრი განსხვავებაა. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ საჯარო პირის განსაკუთრებით კი საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრის მხრიდან გენდერული როლების შესახებ სტერეოტიპების გავრცელება და ქალის შესაძლებლობების ეჭვქვეშ დაყენება თანასწორობის პრინციპს ეწინააღმდეგება და ქვეყანაში დისკრიმინაციასთან ბრძოლის პროცესს აფერხებს. ჰოლივუდის ვებგვერდმა საკმაოდ ვრცელი სტატია დაწერა, სადაც საუბარი ქართულ კინოზეა. სტატია ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალის გახსნის დღეს გამოქვეყნდა და ნათქვამია, რომ ბოლო წლებში პრესტიჟულ ფესტივალებზე ქართული კინო საკმაოდ აქტუალურია. მიუხედავად იმისა, რომ სტატიაში ნახსენებია ახალი ქართული ფილმები, წმინდის კუნძული, გრძელი ნათელი დღეები, სხვისი სახლი და მძევლები, ყურადღება მაინც ახალგაზრდა რეჟისორზე თინათინ ყაჯრიშვილზე და მის ახალ ნამუშევარზე ჰორიზონტია გამახვილებული. თინათინ ყაჯრიშვილზე საუბრისას ნათქვამია, რომ იგი ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე თავისი ახალი ფილმით უკვე მეორე წარსდგა და იგი ერთ-ერთ მნიშვნელოვან სექციაში მთავარი მონაწილე იყო. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ რეჟისორის ახალი ფილმის პრემიერა 16 თებერვალს შედგა. ჰორიზონტი საქართველოსა და შვედეთის ერთობლივი ნამუშევარია და მისი გადაღებები ძირითადად პალიასტომის ტბაზე მიმდინარეობდა. სიუჟეტი კი ერთი ქალისა და მისი ოჯახის ისტორიას მოგვითხრობს. არაერთ გზის დაუბრუნდებით ამ ფილმს მე ვატყობ ქალების ნარატივის სერიალში, კიდევ უფრო მეტ წარმატებას უსურვებთ, ცხადია. ბერლინალეს კინოფესტივალის Co-Production მარკეტის სექცია Books and Berlinaleზე ქართული ლიტერატურული ნაწარმოები პირველად
ოფიციალურად წარდგა ქართული წიგნის ეროვნული ცენტრისა და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის თანამშრომლობის ფარგლებში მსოფლიო კინოინდუსტრიის წარმომადგენლები დათო ტურაშვილის რომანს სხვა ამსტერდამი გაეცნენ 19 თებერვალს დაგეგმილ ფიჩინგზე. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის საავტორო უფლებების მენეჯერი მიხეილ ციხელაშვილმა უკვე წარადგინა სწორედ ეს წიგნი ღონისძიებას. თავად ავტორი დათო ტურაშვილი, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორი, მედია მეტრეველი, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პრეზიდენტი იურგენ ბოსი, უცხოელი გამომცემლები, ლიტერატურული აგენტები, რეჟისორები, პროდიუსერები და ჟურნალისტები დაესწრნენ. ფიჩინგის შემდეგ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის სახელით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტის ფარგლებში გაიმართება მიღება და გაიმართა კიდეც, სადაც ქართული დელეგაცია საერთაშორისო ლიტერატურული და კინოსფეროს წარმომადგენლებს უმასპინძლესთან. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ცხადია საწყისში დაანონსებული ინფორმაცია, ქართული მეცო-სოპრანო აინტა რაჭველიშვილი თავის სადებიუტო ალბომს გამოუშვებს, ამაში კი მას როგორც აღვნიშნეთ უკვე 1927 წელს დაფუძნებული ამერიკული ხმისჩამწერი კომპანია Sony Classical-ი დაეხმარება. ანიტას პირველი ალბომი ონლაინ 2018 წლის 2 მარტს გამოვა, CD-ის სახით კი მისი შეძენა 13 აპრილიდან იქნება შესაძლებელი. ალბომში სულ 12 სიმღერა შევა, მათ შორისაა დიმიტრი არაყიშვილის 2019 წლის ოპერა ლეგენდა შოთა რუსთაველზე თამარ მეფის არია. თამარ მეფე დღევანდელი ქართველი ქალის მაგალითია, მიხარია რომ ეს სიმღერა ჩემს სადებიუტო ალბომში შევა, რადგან ჩემს თავს ძლიერ და წარმატებულ ქალად მივიჩნევ. სხვა თუ არაფერი ვცდილობ რომ ვიყო, ამბობს ანიტა. ამ დროისთვის ანიტა ნიუ-იორკში მეტროპოლიტენის ოპერის თეატრში ვერდის ტრუბადურში მონაწილეობს და აზუჩენას როლს ასრულებს. ანიტას დებიუტის შემდეგ ნიუ-იორკ ტაიმსმა ქართული ოპერის მომღერალს ვრცელი სტატიაც მიუძღვნა. გვახარებს ნებისმიერი წარმატებული ნაბიჯი და ცხადია კიდევ უფრო ბევრ წარმატებას უსურვებ და განვიხილავთ ქალების ნარატივის არეალშიც ნებისმიერ საინტერესო მიმართულებას. ახალგაზრდა ქართულმა მომღერალმა თამარ ლილუაშვილმა ლას-ვეგასის მე-16 საერთაშორისო კონკურსზე საესტრადო ვოკალში გრან-პრი მოიპოვა. ლილუაშვილი ზუგდიდის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში მოღვაწეობს, ის ანსამბლ გინცის სოლისტია. ფესტივალზე მონაწილეები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის ინდოეთიდან, ამერიკიდან და სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან იყვნენ. ცნობილია ისიც, რომ თამარ ლილუაშვილი შეერთებულ შტატებში კიდევ ერთ ფესტივალზე მიიღებს მონაწილეობას. ამჯერად ის ლოს-ანჯელესში გამოვა. კონკურსი ივნისის თვეშია დაგეგმილი. და კიდევ ერთი სიახლე, ცნობილმა აზერბაიჯანელმა ხელოვანმა ფოტომემკვიდრეობის მკვლევარმა და კოლექციონერმა ბეჰრუს ჰუსეინზადემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა საკუთარ ფოტოარქივში შემონახული მასალები. ფოტომასალაზე აღბეჭდილია საქართველოს სხვადასხვა კუთხის უნიკალური ფოტოები. კოლექციამ მნახველების დიდი ყურადღება დაიმსახურა. არქივი ინახავს მე-19 საუკუნის მიწურულის და მე-20 საუკუნის დასაწყისის უნიკალურ ფოტომასალას, რომელზეც აღბეჭდილია საქართველოს რეგიონები და ადამიანთა ყოფა ცხოვრება. ფოტოების საშუალებას გვაძლევს ზედმიწევნით აღვადგინოთ მე-19 საუკუნის ქართველი ქალბატონების სახე. ქალებმა ითამაშეს მნიშვნელოვანი როლი 1921 წელს ქვეყნის თავისუფლების დასაცავადაც. ფოტოსტუდიებში სიარულის საშუალება მაშინ გლეხებს იშვიათად ეძლეოდათ, თუმცა არ არის აუცილებელი. ყოველდღიურად გოლოვინზე, იგივე რუსთაველის გამზირზე მოსეირნე ყოფილიყავით, ამბინა თბილისში, ქუთაისში, ბათუმში და სხვა ქალაქში ქონოდათ. ფოტოგრაფები მთაშიც აღწევდნენ და ფირზე ასახავდნენ ქართველი გლეხი ხალის ყოფას. და ყურადღების გასამახვილებლად აუცილებლად უნდა დავეკონტაქტოთ სანუკას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციას მოგვაწვდის, რაც დრო გადის მსოფლიოს სულ უფრო მეტ საუბრობს ქალების დისკრიმინაციაზე, იმის მიუხედავად, რომ სხვადასხვა ორგანიზაციები ბევრს მუშაობენ ამ საკითხზე. დღეში $2 მცხოვრები ქალების რიცხვი 4,5 მილიონით ჭარბობს მსგავსი შემოსავლის მქონე კაცების რიცხვს. ეს და კიდევ მრავალი სხვა პრობლემა გაეროს ქალთა ორგანიზაციამ კვლევაში წარმოადგინა, თუ რომელ საკითხებს მიექცა ყურადღება წარმოდგენილ კვლევაში. ჩვენი ჟურნალისტი, როგორც უკვე აღნიშნე, ანუკა ჯოხაძე მოგვიყება. ანუკა, მოგესალმებით დილამშვიდობის. მოგესალმები გოანცა. გაეროს ქალთა ორგანიზაციამ გამოაქვეყნა ანგარიში, რომელშიც შეიტანა ყველა ის პრობლემური საკითხი, რაც დღეს ქალებს აწუხებს. ერთ-ერთი კი, როგორც შენ აღნიშნე, ქალებისა და მამაკაცების შემოსავლებს შორის უთანასწორობაა. დღეში $1.9-ზე მცხოვრები ქალების რიცხვი 4,5 მილიონით აჭარბებს მსგავსი შემოსავლების მქონე მამაკაცების რიცხვს. აქვე საინტერესოა ისიც, რომ ქალების რიცხვი ბევრად აჭარბებს იმ მამაკაცების რიცხვს, რომელთაც პირველადი პროდუქტების საჭიროებაში ცხოვრება უწევთ. შესაბამისად, კაცებთან შედარებით უფრო ნაკლებ ხელფასსაც იღებენ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ მომზადებულ ანგარიშში კიდევ რომელი ძირითადი პრობლემები გამოიყო? Განცა პრობლემების რიცხვი მართლაც რომ ვრცელია, ანგარიშის წაკითხვის შემდეგ ხვდებით, რომ ქალებსა და მამაკაცების შორის თანასწორობამდე ჯერ კიდევ შორია. მაგალითად, მსოფლიოს 18 ქვეყანაში ქმრებით ცოლებს მუშაობას უგრძალავენ. ამას კი მათ კანონი არ უგრძალავს. ან თუდაც ის ფაქტი, რომ 21 საუკუნეში 29 ქვეყანაში გოგონებს და ბიჭებს მემკვიდრეობის მიღებაზე თანაბარი უფლებები ჯერ კიდევ არ აქვთ. და ამ შემთხვევაში დომინანტად ისევ მამაკაცები მიიჩნევიან. გაეროს ქალთა ორგანიზაციამ ყურადღება დაუთმო იმ კანონების არარსებობას, რომლებიც ქალებს
ქალებს ოჯახში და სექსუალური ძალადობისგან იცავს. მსგავსი მდგომარეობა კი 49 ქვეყანაშია. ყოველწლიურად კი იზრდება ორსულობასთან დაკავშირებული მიზეზების გამო ქალების სიკვდილიანობის რიცხვიც. ანგარიშშია გამოყოფილი 2015 წელი, სადაც სიკვდილიანობის მაჩვენებელმა 303,000 მიაღწია. საინტერესო ყველაზე მწვავედ ეს პრობლემები რომელ ქვეყნებში იკვეთება, ანუკა? ვიცი რომ ამაზეც ამომწურავი ინფორმაცია გექნება. გვანცა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, გენდერული თანასწორობის პრობლემა მხოლოდ განვითარებულ ქვეყნებს არ აწუხებს. მაგალითად, ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაში ქალების დისკრიმინაციის კუთხით საკანონმდებლო დონეზე მეტნაკლებად ყველაზე უკეთესი სიტუაციაა, თუმცა მაინც არსებობს პრობლემები. ამერიკის შეერთებულ შტატებში დედების სიკვდილიანობის მაჩვენებლები წლიდან წლამდე სულ უფრო იზრდება. 1990 წლიდან დღემდე ეს მაჩვენებელი 14%-ით გაიზარდა. სწორედ ამ ქვეყნებში ქალების 8% 18 წლამდე ასაკში ქორწინდება, რის გამოც ამერიკელი გოგოების 10,3% სკოლა არც კი დაუმთავრებია. ანგარიშის ავტორების მონაცემებით ამერიკის შეერთებული შტატების ქალმოსახლეობაში აფროამერიკელებს შორის სიღატაკის მაჩვენებელი ორჯერ უფრო მაღალია, ვიდრე თეთრი და აზიური წარმოშობის ამერიკელ ქალებში. პრობლემების სიმწავის გათვალისწინების გაეროს ქალთა ორგანიზაცია კვლავ აგრძელებს ყველა ამ პრობლემის კიდევ უფრო ძირეულ გამოკვლევას, რათა მათი რეალური გადაწყვეტის გზები საბოლოოდ მოიძიონ. ანუკა, მორიგი მნიშვნელოვანი ინფორმაციით კვლავ ქალების ნარატივის არეალში გელით დარწმუნებული ვარ ეს მალე მოხდება. ეს იყო ანუკა ჯოხაძე და ცოდნის გასვლა და საერთაშორისო მაგალითების გაზიარება რამდენიმე წამში სტუმართან ერთად ვაგრძელებთ ნარატივს დაგველოდებით. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51,6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეულის საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ ბრაზილიან ინტიმეიტს ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა 30,5 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა 50 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჯარდა. GMPP მრავალწლიანი გამოცდილება საერთაშორისო მედიასთან მყარ ურთიერთობებზე დამყარებული შედეგი და სამომავლო გეგმები საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი მაია მათეშვილი სტუმრად გადაცემაში ამბის თხრობისთვის, თანაც ძალიან საინტერესო ამბის თხრობისთვის, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. თავს როგორ ვუძნობთ ჩვენ სტუდიაში, ასეთი გამოცდილების მქონე ქალბატონი. ეს არის მთავარია კომფორტის მიღმა. კიდევ რა ხდება ის საინტერესო მიმართულებები და აქცენტები, რომელიც გასაზიარებელი იქნება, არა მხოლოდ მაყურებლისთვის, არამედ ჩვენთვის პროფესიული მიმართულებებით
მიმართულებისთვის ძალიან სასარგებლო და დავიწყოთ თავიდან. წლებია უკვე მედია პარტნიორობის პროგრამას ახორციელებთ. რა იყო თავარი მიზანი და როგორია შედეგი? პირველ რიგში მადლობა ჩემი მოწვევისთვის. მე დიდი ხანია ვუყურებ თქვენ გადაცემას და მინდა დაგვიანებით მოვგილოცოთ დაბადების დღე. ძალიან დიდი მადლობა. სამაგალითო ძალიან ბევრი ქალი ყოლიათ ეთერში და ჩემთვის პატივია რომ დღეს მეც ამ სტუდიაში ვიმყოფ. უღმესი მადლობა. როგორც ახსენეთ, ჩვენი პროგრამა დაიწყო 2010 წლიდან ამერიკის საელჩოს დაფინანსებით საქართველოში და მას განახორციელებს ორგანიზაცია IREX-ი. პროგრამის მიზანი არის ის, რომ მოგეხსენება თავისუფალი მედია და მდგრადი არის დემოკრატიული საზოგადოების ერთ-ერთი ქვაკუთხედი და განუყოფელი ნაწილი. ჩვენი მიზანი არის მისი მაქსიმალური განვითარება. და როგორია შედეგი ამდენწლიანი შრომისა და გამოცდილების? დღეისათვის 50-ზე მეტი ორმხრივი გაცვლითი ვიზიტი გვაქვს განხორციელებული, რომელში მონაწილეობაც მიიღო 100-ზე მეტმა ქართველმა მედიო პროფესიონალმა 16 სხვადასხვა ტელევიზიიდან და რადიოდან. გვყავს ამერიკელი მონაწილეებიც და ვახორციელებთ ორმხრივ გაცვლით ვიზიტებს. ამის შედეგად ძალიან მოკლედ რომ შევაჯამო. გაუმჯობესდა არსებული პროგრამების ხარისხი და შეფუთვა და ანონსი, ჯვარედინი მარკეტინგი და პრომოუშენი, როგორც ეთერში, ასევე ონლაინ რეჟიმში. ტელევიზიები გახდნენ უფრო მოქნილი მენეჯმენტის მქონე, გაიზარდა მათი თანამშრომლების კვალიფიკაცია, мотивация, ისინი უფრო ჩართულები არიან ადგილობრივ თემში, უფრო ლოიალური მაყურებელი ყავთ და შეძლეს რომ გაამრავალფეროვნონ თავისი მოსავლის წყაროები და გაზარდონ გაყიდვები, რაც მოგეხსენება ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური დამოუკიდებლობის. თუმცა კიდევ ბევრია გასაკეთებელი. სავარაუდოდ ნაბიჯები წინ იდგმება და ძალიან საინტერესოა სწორედ ამდენი პროექტის არსებობა, რომელზეც თქვენ ხართ ორიენტირებულნი თავიდან ბოლომდე. ხშირად გაქვთ ამერიკულ მედია საშუალებებთან შეხება, ცხადია, როგორია განსხვავება ქართულ მედიასა და ამერიკულ მედიას შორის? სანამ განსხვავებაზე გადავალ, ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ სხვა გარემოში უწევთ მუშაობა, მსგავსება უფრო მეტია ვიდრე განსხვავება. იმიტომ მედია ყველგან უჭირს დაუშვათ კვალიფიციური კადრის მოზიდვა და შემდეგ შენარჩუნება, ან თემების მოძიება გასაშუქებლად, თავისი დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, სარეკლამო შემოსავლებით და ასე შემდეგ. თუმცა არის რაღაცა ობიექტური გარემოებები, რომელიც რა თქმა უნდა ამერიკაში განსხვავდება. მაგალითისთვის ის, რომ ძალიან მოწესრიგებულია საჯარო ინფორმაციის მოძიება, ეს ხდება დროულად და ძალიან ორგანიზებულად. ერთ-ერთი მთავარი მოგეხსენება. გარდა ამისა, მაგალითად თანამშრომლობა არის ბოდიში დაკავშირებული მინიმალური და პრინციპში ღირს ცხადია. ნამდვილად. გარდა ამისა, იგივე სამართალდამცავებთან ურთიერთობა, ადგილობრივ ხელისუფლებასთან არის ძალიან ორგანიზებული, გამიჯნული და კარგად ფუნქციონირებს ეს ყველაფერი. ასევე შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ საინფორმაციოში მთავარი პრიორიტეტი, რისთვისაც უყურებს მაყურებელი, არის ამინდის პროგნოზი. ეს არის წამყვანი თემა და ძალიან დიდი დრო ეთმობა ეთერში. და მას სასიამოვნო წამყვანიც უნდა ყავდეს, ხო? კი, რომელსაც აქვს მაგისტრის ხარისხი, როგორც წესი ამინდის პროგნოზის სფეროში, თვითონ აკეთებს თავის გრაფიკას, უძღვება გადაცემას, ეს არის ძალიან საინტერესო საყურებელი. და შრომატევადიც ძალიან შრომატევადი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ის განსხვავებაც არის, რომ მათ უკეთესი და მეტი რესურსი აქვთ, როგორც ფინანსური, ასევე ტექნიკური აღჭურვილობა, ადამიანური რესურსი და ძალიან ჩართულები არიან თავის თემში. მათი გუნდი არის, მათი სავიზიტო ბარათი, ყველა იცნობს მათ, ეს ჟურნალისტები ჩანან კადრში, როდესაც ყვებიან ეთერს, ეს არის პატარა ტექნიკური განსხვავებები, იგივე ჩვენ გასათვალისწინებელი გუნდური პრინციპით მუშაობის კვალი ყოველთვის უნდა ეტყობოდეს ნებისმიერ პროგრამას. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი. ამერიკაში მულტიმედია ჟურნალისტიკა ხშირად ხდება, რამდენად გათვალისწინებულია ეს მიმართულება საქართველოში? ხდება ხშირად. იცით რა, მე 6 წელია ვუძღვები ამ პროგრამას და ძალიან საინტერესოა როგორ შეიცვალა მედია გარემო ამ ბოლო 6 წლის მანძილზე. ეს თემა თავიდან იყო ისეთი რაღაცა, რაც ამერიკაში იყო ჩვეულებრივად დანერგილი და ჩვენთან ჯერ იდეის დონეზეც არ განიხილებოდა. რა თქმა უნდა, ბოლო წლებში მომრავლდა ეს მულტიმედია ჟურნალისტიკა და ზოგადად მულტიფუნქციურობა, უფრო გაიზარდა ქართულ მედია საშუალებებში, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ კიდევ უფრო მეტად შეიძლება ამის ათვისება, იმიტომ რომ ძალიან შეგვიძლია კარგად დავზოგოთ რესურსები და ოპტიმიზაცია გავაკეთოთ ამით. გასათვალისწინებელი მიმართულებაა ამათ. კი, ძროული, მემონტაჟე, ჟურნალისტი, ოპერატორი, ერთი ადამიანი ითავსებს ყველა ამ ფუნქციას. და რესურსიც პრინციპში უკვე არის კარგად აკუმულირებული. ტექნოლოგიურად რასაც ვუყურებთ და რაც ვიცით პრინციპში საკმაოდ მოქნილები არიან. ჩვენ სად ვართ ამ მიმართულებით? კარგ შედარებებს ვახდენთ, მაგრამ არ შემიძლია ესეც არ გკითხოთ. იცით, რაღაცა მხრივ მე მიმაჩნია, ჩვენ უფრო ვუსწრებთ აი მაგალითად იმით თუ რამდენი გადაცემა კეთდება აქაური ტელევიზიების მიერ. ჩვენი
პროგრამა ძირითადად რეგიონულ მაუწყებლებთან მუშაობდა. სულ რამდენი მყავს, ასე ვთქვათ, ეროვნული მაუწყებელი. ისინი გარდა საინფორმაციო გადაცემების აკეთებენ თოქ-შოუებს, ხშირად ბავშვების გადაცემებს, დილის შოუებს. ამერიკაში ცოტა სხვა პრინციპით მუშაობენ. რეგიონული ტელევიზიები აფილირებულები არიან ეროვნულ ქსელებთან, რომლებიც აწვდიან მათ კონტენტს. ასევე ხდება შეძენა საავტორო გადაცემების. ამიტომ თვითონ ტელევიზიები როგორც წესი მხოლოდ საინფორმაციოს აკეთებენ, თუმცა ეს საინფორმაციო გადის დღეში რამდენჯერმე და საკმაოდ ვრცელია და შეიძლება გქონდეთ ერთი თოქ-შოუ. ჩვენს მედია საშუალებებს რა კონტენტი აკლია? დღევანდელი გადმოსახედით. მე მგონი რომ კონტენტი არ აკლიათ, აკლიათ სხვა რაღაცა, უკეთესი დაგეგმვა, საკუთარი სამუშაოსი, უფრო წინ გახედვა და თემებთან მიბრუნება. ყველაფერი რა ჩუქდება, უნდა გაშუქდეს იმ ჭრილში თუ რა ზეგავლენა აქვს ამ საკითხს ადამიანის შენი უშუალო მაყურებლის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ანუ ყველა თემა, რომელიც ჩუქდება, უნდა იყოს აი ამ ჭრილში გაშუქებული. ძალიან ხშირად გვესმის, რომ მეტი პოზიტიური გადაცემა უნდა იყოს, ყოველთვის არის ნეგატივზე აქცენტი გაკეთებული, სწორედ ამ მიმართულებით ხო უნდა შეიცვალოს გადაცემების კონტენტი, სწორედ რომ უფრო მეტად იყოს კარგად მოწოდებული, სწორედ აღნიშნეთ, თუნდაც საინფორმაციოს კუთხით, ბალანსირებულად უნდა იყოს მოწოდებული ცხადია და ნაკლებად სტრესის მომცველი. თუმცა შეიძლება გადაცემების ტიპებიც დაემატოს თქვენი გადმოსახედიდან, საერთაშორისო მაგალითზე. გვაკლია თუ არა სწორედ ამ მიმართულებით რაღაცა სახის გადაცემები, რომელიც უფრო პოზიტიურად მოქმედებს საზოგადოებას. მე მგონია რომ მაყურებელს თუ აქვს სურვილი და საშუალება, ყოველთვის იპოვნის იმას, რის უყურებაც უნდა. საქართველოში? კი, რა თქმა უნდა, არის გასართობი გადაცემებიც, არის საინფორმაციო, არის თოქ-შოუები, შეიძლება ერთი და იგივე არხზე არ იყოს ეს ყველაფერი თავმოყრილი, მაგრამ არჩევანის საშუალება არის. თუმცა მე მგონია რომ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ცოტა ჩაკეტილი წრიდან გამოვიდეთ და გავიგოთ რეალურად რა უნდა მაყურებელს. ძალიან ხშირად ეს არის განსაკუთრებით რეგიონული მედიის მაგალითზე, სადაც არ არის რეიტინგები და არ არის აუდიტორიის კვლევა. მათ უწევთ რომ საკუთარი ძალებით მიიღონ ინფორმაცია მიახლოებით მაინც თავისი მაყურებლის შესახებ. ამერიკაში ეს დაახლოებით ხელოვნების დონეზეა აყვანილი, შეუძლიათ მაქსიმალურად ჩაშალონ და აგრეგაცია გაუკეთონ ამ მონაცემებს და ეს არის თავარი რასაც ეფუძნება პრინციპში. რა თქმა უნდა, იცოდე მათ რა უნდათ. შესაბამისად გააკეთო ის კონტენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მარტივ რაღაცაზე ვსაუბრობთ, რომელიც ნამდვილად გასათვალისწინებელია და უბრალოდ აღსაქმელი სწორად. პროგრამის გათვალისწინებით ჩვენც მასპინძლობთ უცხოელ პროფესიონალებს, როგორია მათი თანამშრომლობა და საინტერესოა შეფასება ქართულ მედიაზე მათი მხრიდან. იცი ახლა ძალიან ტექნიკურ რჩევებს არ მეგონი არ არის მაყურებლისთვის მნიშვნელოვანი, იგივე წამყვანებს ასეუბნებიან ან მაყურებლისთვის შეიძლება არ იყოს, მაგრამ ჩვენთვის ძალიან სიამოვნებით ვისაუბრებთ. თვითონ აი ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წარმომადგენლებიც გასულ თვეში იმყოფებოდნენ ჩვენი პროგრამის ფარგლებში, ფლორიდის შტატში და ძალიან წარმატებული იყო ეს ვიზიტი, იმიტომ რომ ჩართული იყო როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელი, ასევე კერძო მაუწყებელი და ადგილობრივი გაზეთი, ვინაიდან თქვენ ასევე Forbes-საც გამოსცემთ. მე მგონი ძალიან საინტერესო ტანდემია და ეს არის პირველი ნაბიჯი 4-დან. თქვენთანაც ჩამოვლენ ამერიკელი კონსულტანტები და კიდე გექნებათ საპასუხო ვიზიტი ამერიკაში. როგორც წესი, რჩევები არის ერთი და იგივე, რომ უფრო დაუკვირდნენ იმას თუ რა უნდა მაყურებელს და უკეთესად წარმოაჩინონ საკუთარი თავი და გააცნონ ადგილობრივ მსმენელი თემა თუ მაყურებელს ცალკეულმა ტელევიზიებმა. მე ძალიან მომეწონა ერთ-ერთი თქვენი თანაგუნდელის შეფასება, რომელმაც ძალიან კარგად შეაჯამა ეს ვიზიტი და თქვა რომ 100 წიგნიც რომ წამეკითხა, ალბათ მაინც ბოლომდე ვერ მივხვდებოდი როგორ მუშაობს ამერიკული მედია. აუცილებელია პრაქტიკა ცხადია. ასე რომ ჩემი აზრით უნიკალური კომპონენტი ჩვენი პროგრამის სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ საშუალება ეძლევათ ქართულ მედია პროფესიონალებს საკუთარი თვალით ნახონ როგორ მუშაობენ მათი კოლეგები. ჩაერთონ პროცესში. უშუალო პროცესის მონაწილეები გახდნენ. საპასუხოდ ისინი უკვე აქაც მასპინძლობენ ამერიკელ კოლეგებს და მთელი კვირის განმავლობაში იღებენ რჩევებს, მასალებს, შაბლონებს და ინარჩუნებენ, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროფესიულ კონტაქტებს პროგრამის დასრულების შემდეგ კი. ეს არის მთავარი აქცენტი და მთავარი პოინტი, როგორც იტყვიან. სწორედ ეს არის, რომ შემდეგ გაგრძელდეს თანამშრომლობა და სხვა სასიკეთო მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგას, როგორც საქართველოსთვის, ასე რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ველით ქართული სტუმარ მასპინძლობით, ცხადია, სტუმრებს აუცილებლად დავხვდებით სათანადოდ. სულ რამდენიმე ადამიანია საქართველოში, მაიკო ამაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ვისაც სამივე პროგრამაში აქვს მონაწილეობა მიღებული სასკოლო ფლექსის,
საბალაყავრიო უგრადი, როგორც ვიცით და სამაგისტრო მასკის პროგრამა. კარგად გავიცანით თქვენს მონაცემებს და ძალიან ვრცელია და მოცულობითი. თავარი, რასაც საქმეში ითვალისწინებთ, მაია, რა მოგცათ მიღებულმა განათლებამ თქვენ პირადად? ნამდვილად ძალიან გამიმართლა მე ამ მხრივ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, როდესაც ის წარმოუდგენელი იყო ამერიკაში წასვლა, სამჯერ ვიყავი, როგორც აღნიშნეთ, გაცვლითი პროგრამებით იქ სხვადასხვა ეტაპზე ჩემი ცხოვრების და კარიერული განვითარების და ამან მინდა თქვა, რომ აი საფუძვლიანად შეცვალა ჩემი ცხოვრება. როდესაც ისეთ მრავალფეროვან ქვეყანაში ჩადიხარ, როგორც ამერიკა, შენთვის სამყარო შავ-თეთრი არასოდეს არ არის ამის შემდეგ და ხვდები რამდენი სხვადასხვა ანაირი ადამიანი არსებობს, სხვადასხვანაირი თვალთახედვა, როგორია კანონის უზენაესობა, თანასწორი როგორ არის ყველა კანონის წინაშე, მოკლედ ძალიან საინტერესო პირადი გამოცდილება. რაც შეეხება საქმეს, აი ეს რაც თქვენ ახსენეთ, გუნდური მუშაობა, ყველაფრის წინასწარ დაგეგმვა, საქმისადმი მიდგომა და ეს ეთიკა მუშაობის, რაც ამერიკაში ძალიან დახვეწილია, რა თქმა უნდა, ძალიან მადგება ჩემ ყოველდღიურ საქმიანობაში. მნიშვნელოვანია პირველად რომელ ამერიკულ ორგანიზაციაში დაიწყეთ მუშაობა და მოგიწევთ თუ არა პირველ ეტაპზე გარკვეული ბარიერების გადალახვაც. მაშინ ვიყავი დაახლოებით 25 წლის, მყავდა ორი სრულ მცირეწლოვანი ბავშვი, ასე რომ მაგ მხრივ კი უკვე ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მე ვარჩენდი ოჯახს და მოვხდი აბსოლუტურად ახალ გარემოში, მაგრამ ჩემთვის ამერიკულ ორგანიზაციაში მუშაობა იყო ძალიან კომფორტული. იყო ACDI VOCA, რომელიც განახორციელებდა სოფლის მეურნეობის ექსპორტის განვითარების პროგრამას, რომელიც ფინანსდებოდა USAID-ის მიერ. და ფაქტობრივად იქ ვისწავლე ყველაფერი, მქონდა ძალიან სწრაფი კარიერული ზრდა, ძალიან მიწევდა ჩემ თავზე ბევრი მუშაობა და ბევრი სიახლის გაგება და ათვისება, მაგრამ რაც უფრო მეც სიშრომებ მე მიმაჩნია ახალგაზრდობაში, სულ წინ დაგხვდება ეს ყველაფერი და ჯობია მაშინ თავიდან გაიჭირო, მაგრამ საკუთარ შეცდომებზე ისწავლო ბევრი რამ. ამის ნათელი მაგალითი გვაქვს პრინციპში სახეზე დღეს სტუდიაში. დიდი მადლობა გამოსვლების გაზიარებისთვის. რა იქნება მორიგინა ბიჭი და სიახლე, მაია, მიმდინარე პროექტები? ჩვენ ახლა 4 პარალელური პარტნიორობა გვაქვს 4 ტელევიზიასთან, ძალიან ინტენსიური გრაფიკი გველოდება წინ და ძალიან აქტიურად ვემზადებით ამისთვის. ეს არის ამ მიმდინარე მეორე გრანტის ჩვენთვის ბოლო წელი და იმედი გვაქვს, რომ ამერიკის მთავრობა გააგრძელებს ამ პროგრამის დაფინანსებას და კიდევ გაგრძელდება, იმიტომ რომ მაუწყებლებები ძირითადად უფრო ტელევიზიები იყო, ვისთან ჩვენ მუშაობდით და არის ონლაინ მედია, არის რადიოები და ბევრი სხვა სფეროა და მიმართულება ასათვისება. რომელიც იქნება განსახილველი ქალების ნარატივში. ამის პირობას დავიტოვებ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ნამდვილად საინტერესო დიალოგისთვის. მაია მათეშვილი, საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ძალიან საინტერესო აქცენტებით, გასათვალისწინებელი აქცენტებით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგвалდით. აქსისი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა აქსისში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე აქსის წერტილით. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodisel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. ჩვენი მისიაა ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი.
წილი. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30 ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამრღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. ლუკოილი უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი ლუკოილი სისწრაფის ფორმულა საბერძნეთის სამყარომა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenides.lg. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნილი სამყარო შენივე ხელით. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. ალუმინის корпуსი, Android-ის უახლესი სისტემა, Full HD ეკრანი, 16 მეგაპიქსელიანი კამერა. შეიძინე Nokia 6 ონლაინ მაღაზიაში გოლეთიანი წერტილით. მხოლოდ 699 ლარად. გახსენით 1 წლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. როცა ფინეთში ერთ-ერთ კუნძულზე კურორტ სუპერშის ხსნის, რომელიც მხოლოდ ქალებისთვის იქნება, როდესაც ხედავს საყვარელ კაცს, აუცილებლად ისვამ ტუჩსაცხს. კურორტის მთავარი იდეა საკუთარ თავზე ფოკუსირება იქნება, თქვა როთმა. კურორტზე ერთი დიდი საოჯახო სასტუმრო და მის გარშემო რამდენიმე კოტეჯი შენდება. სუპერში 2018 წლის ივნისში გაიხსნება, რეზერვაციების მიღება კი ივლისიდან იქნება შესაძლებელი. ექსკლუზიური წევრობის უფლების მისაღებად ქალებმა უნდა შეავსონ აპლიკაციის ფორმა და ახსნან, რატომ მოეწონათ კურორტის იდეა. საინტერესო იქნება
იქნებოდა გამოგვეყო ჩვენს დრო ამ არაჩვეულებრივ კუნძულზე პრინციპში გასასეირნებლად, განსატვირთად და დასასვენებლად, ჩემს მორიგ სტუმართან ერთად გავივლის სწორედ ამ მიმართულებას, რადგან ორიენტირებულია მოგზაურობაზე. ლეგენდარული მსახიობი და მომღერალი ლაიზა მინელი საკუთარი ნივთების აუქციონს მოაწყობს, რომელზეც 1000-ზე მეტ ნივთს გამოიტანს გასაყიდად. მათ შორის იქნება დედამისის, ასევე ლეგენდარული მსახიობის ჯუდი გარლანდის პირადი ნივთები და ტანსაცმელი. თუმცა ყველაზე დიდ ყურადღებას კულტად ქცეული მიუზიკლის კაბარეს კოსტიუმები იქცევს. ყველაფერი, რაც აუქციონზე გამოვა, ჩემი ხანგრძლივი კარიერის განმავლობაში დავაგროვე. ახლა კი დროა ეს ყველაფერი ჩემს ფანებს ჰქონდეთ. ადამიანებს, რომლებიც მთელი ეს დრო ჩემს გვერდით იყვნენ, ამბობს 71 წლის მსახიობი. გამოფენა გაყიდვა სახელად სიყვარულით ლაიზა 4-დან 29 აპრილის ჩათვლით გაიმართება და ჩვენს ჩავერთვებით მაქსიმალურად ცხადია გვექნება ამომწურავი ინფორმაცია იმ ნივთების შესახებ, რომელიც ახლა დავასახელეთ. ამერიკის კინოაკადემიამ ოსკარის რიგით 91 ცერემონიაზე ნომინაციების წარდგენთა პირველი სია გამოაქვეყნა. წარდგენთა შორის კი პირველად ამერიკის კინოაკადემიის ისტორიაში ტრანსგენდერი ქალი აღმოჩნდა. დანიელა ვეგა ჩილელი მსახიობია, რომელიც მონაწილეობას იღებს ფილმში Fantastic Woman, რომელიც ოსკარზე საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის ნომინაციაზეა წარდგენილი და ეს საკითხიც განვიხილეთ ქალების ნარატივით. Google-ის ექსპერიმენტული ლაბორატორია Area 120 ახალ სისტემაზე მუშაობს, რომელსაც Replay, ანუ პასუხი ერქმევა და სხვადასხვა სოციალურ მედიისა თუ აპლიკაციისთვის იქნება განკუთვნილი. ინფორმაციას ბრიტანული The Guardian ავრცელებს. გამოცემა წერს, რომ Google თქვენს მაგივრად უპასუხებს სხვადასხვა სივრცეში მიღებულ შეკითხვებს, სისტემა სრულფასოვან პასუხებს გასცემს თანამოსაუბრეს, რომელთა შესადგენად კალენდარს, თქვენს ადგილმდებარეობასა და სხვა მონაცემებს გამოიყენებს. მაგალითად, მოგივიდეთ შეტყობინება სახლში როდის იქნები, Replay პასუხის გასაცემად მიუთითებს, რომელი ტრანსპორტით მგზავრობთ და რა დრო დაგჭირდებათ აქვე სახლამდე მისასვლელად. ამისთვის თქვენი ადგილმდებარეობის შესახებ ინფორმაციას გამოიყენებს, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. The Guardian წერს, რომ Replay ავტომატურად შეამოწმებს კალენდარს, ამიტომ არ დადეგების დროს უპასუხებს, რომ ისვენებთ. როგორც ცნობილია, სისტემას კიდევ ერთი ფუნქცია არ შემაწუხო ექნება, ამ დროს ტელეფონი დადუმდება. თუ ვინმე მოგწერთ, Replay უპასუხებს, რომ ახლა საუბარი არ შეგიძლიათ, თუმცა ამ შეტყობინებებს ისე დაალაგებს, რომ სურვილის შემთხვევაში მარტივად იპოვოთ. სხვა დეტალები ახალი სისტემის შესახებ უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი და ჩვენც რა თქმა უნდა ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში. ცნობილმა ამერიკელმა ტელეწამყვანამ ელენ დეჯენერესმა საბაზრო კაპიტალიზაციით უმსხვილეს კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით ისაუბრა. ბიტკოინი წააგავს დამაბნეველი სცენარის მქონე ფილმს, თქვენი მეგობრები უყურებენ მას და არ იმჩნევენ, რომ ფილმში არაფერი არ ესმით. ამ დროს კი თქვენც ისეთი სახე გაქვთ, თითქოს ყველაფერი გაიგეთ, აღნიშნა ტელეწამყვანმა. დეჯენერესი ამბობს, რომ ბიტკოინი გარკვეულწილად საფონდო ბირჟასაც წააგავს. თუ კი ბიტკოინში ინვესტიციას გადაწყვეტ, ორი რამ გელოდებათ: ან მილიონერი გახდებით, ან გაკოტრდებით, განაცხადა დეჯენერესმა. გარემოზე ზრუნვა და შედეგიანი ნაბიჯები, გატარებული და გასატარებელი რეფორმები რამდენიმე წამში საჯარო სამსახურის ერთ-ერთი მიმართულება ნარატივით განვიხილოთ და გველოდეთ. მაზია ჰირონო პირველი ბუდისტი აზიელ-ამერიკელი ქალი, რომელიც ჰავაის სენატორად აირჩიეს 1947 წლის 3 ნოემბერს დაიბადა. ჰირონო ჰავაის დემოკრატიული პარტიის წევრია. მსახურობდა ჰავაის წარმომადგენელთა პალატაში. 1985 წლიდან 1995 წლამდე იყო ჰავაის ლეიტენანტი გუბერნატორი. ადრეულ ასაკში მატერიალური გაჭირვების გამო ჰირონოს სწავლის შეწყვეტა მოუწია. მიზეზი გემბლინგის მოყვარული ალკოჰოლიკი მამა იყო. ოჯახურმა პრობლემებმა საბოლოოდ მშობლების დაშორება განაპირობა. 1959 წლიდან ჰირონო თავიდან შეუდგა სწავლას და ჰავაიში კაჰუმანუს დაწყებითი სკოლის განათლება მიიღო. მოგვიანებით კაიმუკის უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. 1970 წელს ჰავაის მანუას უნივერსიტეტში მიიღო ფსიქოლოგის ხარისხი. ასევე სწავლობდა ჯორჯთაუნის სამართლის ცენტრში. მოგვიანებით კი 1978 წელს დაბრუნდა ჰონოლულუში, სადაც სამართლის პრაქტიკები გაიარა. 2013 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების სენატორობის არჩევნებზე ჰირონომ 63%-იანი უპირატესობით გაიმარჯვა და სენატში ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ვიცე-პრეზიდენტი გახდა. ჰირონო მესამე ქალია, რომელიც ჰავაის კონგრესზე აირჩიეს ფეთ სიმინკისა და ფეთ საიკის შემდეგ. მნიშვნელოვანია ჰირონოს პოლიტიკა აბორტების თემაზე. ის მიიჩნევს, რომ ქალს აქვს უფლება აკონტროლოს როგორც საკუთარი მომავალი, ასევე სხეული. ქვეყანაში ნარჩენების კიდევ უფრო ეფექტიანი მართვა, ბრაკონიერობის, ხეტყისა და წიაღის უკანონო სარგებლობის შემცირება და პრევენცია, საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის განხილვით და პერსპექტიული ინიციატივების დაანონსებით, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი გადაცემის სტუმარია. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, არაჩვეულებრივი განწყობისთვის, ეთერს გარეთ უკვე შევისწავლეთ თქვენი ხუმარა მიმართულებაც და ძალიან ლაღი განწყობაც. თანაც გამოცდილებას რომ გადავხედეთ თქვენსას, მე გაკურვებული ვიყავი ამ ასაკში ისეთი
გამოცდილება გაქვთ მიღებული პროფესიული თვალსაზრისით ჯერ სწავლის კუთხით და შემდეგ უკვე სამუშაო ლოკაციების გამოცდით, რომ ამას აუცილებლად დაუბრუნდებით. თუმცა ჯერ საქმეს მივხედოთ პირველ რიგში დღევანდელს საბიუჯეტო ორგანიზაციებისთვის იცვლება ტყით სარგებლობის წესები, როგორ აღმოფხრის ხარვეზებზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ჩვენს პროექტში და რამ გამოიწვია სწორედ ცვლილებების აუცილებლობა. შევაჯამოთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ტყით-სარგებლობის საკითხები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც დღესდღეობით სამინისტრო მუშაობს. და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ტყით-სარგებლობა ქვეყანაში იყოს გაცილებით უფრო ორგანიზებული, ვიდრე ეს დღეს გვაქვს. აქედან გამომდინარე, საბიუჯეტო ორგანიზაციებს მიეცემათ საშუალება, რომ მიმართონ სატყეო სააგენტოს და უშუალოდ სატყეო სააგენტოსგან მიიღონ სერვისის სახით დამზადებული საშეშე და სამასანე მერქნული რესურსი. ანუ სატყეო სააგენტო, რომლის ძირითადი ფუნქცია არის სამეურნეო საქმიანობის გაწევა, უშუალოდ განახორციელებს ტყეში დამზადების სამუშაოებს, ანუ სხვა პირებს, გარეშე პირებს არ ექნებათ შესაძლებლობა, რომ ტყეში შევიდნენ და შესაბამისად მომსახურებას გაუწევს საბიუჯეტო ორგანიზაციებს და მიაწვდის მათთვის სასურველი ოდენობის სამასალე და საშეშე მერქნულ რესურსს. ეს მოხდება პირდაპირი წესით, ეს მოხდება გამარტივებული საშუალებებით და დროულად, რაც მთავარია, იმიტომ რომ პრაქტიკაში ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც საბიუჯეტო ორგანიზაციებს სჭირდებოდათ სათბობად რესურსი, მაგალითად სკოლებს, საბავშვო ბაღებს, თუმცა დროში იწელებოდა ხოლმე მათთვის მომსახურების გაწევა, ამიტომ სატყეო სააგენტო სრული თავისი რესურსების მობილიზებას მოახდენს და მაქსიმალურად დროულად უზრუნველყოფს ასე ვთქვათ ყველა საბიუჯეტო ორგანიზაციის მომარაგებას. ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე, რა თქმა უნდა, ამ რეგულაციას. ის კოდექსის შეცვლით რა მოწესრიგდება? რეინჯერების რაოდენობა თუ გაიზრდება? ხო, აი ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ხმამაღალი ასე ვთქვათ გეგმა ამ მიმართულებით და პირველი და უმთავრესი ეს არის რა თქმა უნდა ტყით-სარგებლობის საკითხების დარეგულირება, ანუ ის რომ ტყეში მრავალი სუბიექტის შეღწევადობა იყოს ნაკლები. ანუ ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ტყეში დამზადების სამუშაოებს აწარმოებდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც ელემენტარული ცოდნა და გამოცდილება არ აქვთ, როგორ უნდა დაიცვან უსაფრთხოების წესები, როგორ უნდა მოახერხონ და უზრუნველყონ დამზადებითი სამუშაოების სწორად. ანუ რა თქმა უნდა ეს თავის მხრივ არის წინაპირობა იმისა, რომ უკანონო სარგებლობაც ასე ვთქვათ ხშირი იყოს, იმიტომ რომ როდესაც რაღაც ტერიტორიაზე ამზადებ მერქნულ რესურსს, შეიძლება გამოაყოლო და თუ კი ვთქვათ ხარ დამრღვევი სუბიექტი, ასე ვთქვათ, სხვა რესურსიც გამოიტანა ტყის ტერიტორიიდან. ამიტომ გამოწვევები გვაქვს ძალიან დიდი. პირველი რაც გვინდა არის ის, რომ შემცირდეს მნიშვნელოვნად უკანონო ტყით-სარგებლობის ფაქტები ქვეყანაში. ამისთვის უკვე გადავდგით ნაბიჯები და სანქციების გამკაცრებას გეგმავს სამინისტრო საქართველოს პარლამენტთან და მთავრობასთან აქტიური თანამშრომლობით. ასევე გვინდა რომ ორგანიზებული წესით განხორციელდეს ტყის ტერიტორიაზე დამზადების სამუშაოები და ამას ეტაპობრივად ტყის კოდექსის მიღების შემდგომ უზრუნველყოფს უშუალოდ სატყეო სააგენტო. რა თქმა უნდა, ხვალდაზე არ მოხდება ეს, მაგრამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იქნება ეს და ასევე მესამე საკითხი, რაც არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, კონტროლის გაძლიერება. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რესურსის დაცვაზე, აუცილებელია რომ კონტროლის მექანიზმები გქონდეს მრავლად. ანუ ამიტომ გვყავს ჩვენ კონტროლის განმახორციელებელი უწყება ზედამხედველობის დეპარტამენტი, რომლის შესაძლებლობებიც აუცილებლად უნდა გავაძლიეროთ იმისათვის, რომ ჯამში ის შედეგი მივიღოთ, რაც ტყეზე ზეწოლის შემცირებას უკავშირდება. რაც შეეხება ნარჩენების სეპარირებას, უკვე ესეც მნიშვნელოვანი და თქვენთვის გასათვალისწინებელი საკითხია, ცხადია, ამაზეც საუბრობდით, სწორედ დახარისხებას როგორ აპირებთ და ქვეყანაში ასევე ნაგავ საყრელების რაოდენობაზეა საუბარი, თუ არის საკმარისი. შესავლისთვის ვიტყვი, რომ ჩვენ მივიღეთ ნარჩენების მართვის კოდექსი, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი ვალდებულება, რაც ჩვენ ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე შევასრულეთ და ამ ნარჩენების მართვის კოდექსმა მოგვიტანა ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა. ერთ-ერთი მათგანი არის სეპარირებული სისტემის დანერგვა ქვეყანაში. სამინისტრო, რა თქმა უნდა, ამ სისტემას თვითონ ვერ დანერგავს. ეს არის მუნიციპალიტეტების ვალდებულება, თითოეული მუნიციპალიტეტი, თბილისი და სხვა რეგიონები და სხვა მუნიციპალიტეტები ვალდებული არიან, რომ თვითონ უზრუნველყოთ 2019 წლიდან სეპარირებული შეგროვების სისტემა. რაც გულისხმობს იმას, რომ 4 ფრაქციად უნდა მოხდეს ნარჩენების შეგროვება და აქამდე მე ვთვლი პირადად, რომ აუცილებელია მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება. თუ კი ჩვენ სეპარირებულ სისტემას დავნერგავთ, არ შეიძლება, რომ სხვადასხვა ტიპის ურნაში მოქალაქემ სხვადასხვა ტიპის ნარჩენი ჩაყაროს და ასევე აურიოს ეს ნარჩენები და საბოლოოდ სახელმწიფოს გაუძნელდეს იმ ყველაფრის აღსრულება, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. ამიტომ თვითონ
ყოველმა მუნიციპალიტეტმა აქტიურად უნდა იმუშაოს ამისკენ და ეს თავისთავად გულისხმობს უკვე სეპარირებული ნარჩენების გადამუშავებას სწორად და მისგან სხვა ტიპის პროდუქტების მიღებას, რაც არის მიზანი საბოლოოდ იმ სისტემისა, რის დანერგვაც ჩვენ რა თქმა უნდა ეტაპობრივად გვინდა. აი ხო გისმენთ და იმდენად დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენ საქმეზე, როგორ მიხვედით აქამდე რომ არ მოვიკვლიო, გამორიცხულია ქალების ნარატივში. საერთაშორისო განათლება ვრცელი გაქვთ და ისეთ ქვეყნებში მიღებული, სადაც ბუნებაზე ნამდვილად ზრუნავენ. კარგად. რამ განაპირობა თქვენი საჯარო სექტორით დაინტერესება? უნივერსიტეტიდან ყოველთვის მაინტერესებდა საჯარო სამსახური და განსაკუთრებით მაინტერესებდა კონსტიტუციური სამართალი, ადმინისტრაციული სამართალი და სულ ყოველთვის ვამბობდი ხოლმე, რომ აი ჩემ თავს ხედავ საჯარო სექტორში. ამიტომ გამოცდილებაც რაღაცნაირად ისე დამიგროვდა, ანუ პირველი სამსახური დავიწყე საჯარო სამსახურში, ხელშეკრულებით, მე ესე გავაგრძელე და რაღაცნაირად შემიყოლია, ასე ვთქვათ, საჯარო სამსახურმა და ძალიან მომეწონა ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებდი და ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ როდესაც გიყვარს ის, რასაც აკეთებ, კარგად გამოგდის მერე რაღაცეები, როდესაც ხარ იმ გარემოში, სადაც რასაც აკეთებ, ხედავენ, ანუ ეს გაცილებით უფრო მეტ მოტივაციას იმისთვის, რომ გააგრძელო და უფრო მეტად კარგად იმუშაო. ამიტომ საჯარო სამსახურში დავინახე საკუთარი თავი და შესაბამისად არც მიფიქრია, რომ თქვა სხვა და ბუნების დაცვასთანაც ძალიან კომფორტულად გრძნობთ სწორედ თავს. იმიტომ ახსენე ის ქვეყნები, სადაც ბუნებას უვლიან, მიღებული გაქვთ განათლება. საკმაოდ პატარა ასაკში, ბევრი რეგალიის და სამუშაო ლოკაციის გამოცდილება გაქვთ, როგორც უკვე აღვნიშნე, როგორი იყო პროფესიის პირველადი არჩევანი და რატომ იურისპრუდენცია? მე-9 კლასში ვიყავი, როდესაც გადავწყვიტე, რომ უნდა ყოფილიყავი იურისტი. მაშინ ესე კარგად არ ვიცოდი სამართალი, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც ჩემი თავი დავინახე, ასე ვთქვათ, იურისპრუდენციაში. ჩავაბარე უნივერსიტეტში და ანუ ძალიან მომეწონა, მივხვდი, რომ ანუ ეს არის ის, რაც უნდა ვისწავლო კარგად და ბოლომდე კარგად უნდა ვისწავლო და მე შევიძინე, რა თქმა უნდა, მუშაობის დროს და სამუშაო გამოცდილებისას შევიძინე ის უნარჩვევები, რაც ძალიან აუცილებელია ნებისმიერი იურისტისათვის. ამიტომ მივხვდი, რომ ეს არის ის პროფესია, სადაც რომელსაც არ შევიცვლიდი არასოდეს და ანუ სხვა მიმართულებას არასოდეს არ ავირჩევდი, ხელახლა რომ მიწევდეს, ასე ვთქვათ, არჩევანის გაკეთების. რა საინტერესოა, თუმცა განტვირთვა რას უკავშირდება ისევ ბუნებას, კარგად მოვლილს, იმიტომ რომ იმდენად ბევრი საქმე გაქვთ და ის მიმართულებები, რომელიც უკვე აღვნიშნე, რომ სხვა არაფრისთვის პრინციპში არც გცალიათ. მე არ ვიცი განტვირთვას ახერხებთ თუ არა, მაგრამ რას უკავშირდება თქვენი იშვიათი განტვირთვა მაინც საინტერესოა. ცოტა მიჭირს, სიმართლე გითხრას, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული რეჟიმი მაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მიყვარს ძალიან მოგზაურობა. ამიტომ რა დროსაც ვახერხებ და შემიძლია, ხშირად მოგზაურობ. ну, ხშირად შემთხვევები, როდესაც სამსახურიდანაც მიწევს, რა თქმა უნდა, თუმცა აი როგორც კი დრო მომეცემა, მიყვარს რომ წავიდე სხვადასხვა ქვეყნებში, კულტურას გაეცნოთ კი, რა თქმა უნდა და მიყვარს ყველა სადაც ჩავდივარ, ანუ დეტალურად მოვივლი ყველა ქუჩას, ვათვალიერებ, მოკლედ აი ძალიან აი ახლა აღვნიშნე და დავპირდი ჩვენს მაყურებელს, რომ აუცილებლად განვიხილავდი ქალების კუნძულთან დაკავშირებას თქვენთან. საინტერესო იქნება, საინტერესო გამოცდილება იქნება ქალების კუნძულზე მოგზაურობა. თქვენ როგორც მოგზაურობის მოყვარულ ადამიანს დაგაინტერესებდა, შესაძლოა მოვიძიებ ამაზე მე ინფორმაციას დეტალურს თან და შემდეგ უკვე დაგიკავშირდებით. მთავარი რაც მინისტრის მოადგილეს უნდა ჰქონდეს, რა მთავარ თვისებას დავარქმევდი ასე გამოიმუშავებთ კონკრეტულ ამპლუაში უკვე. პირველი არის აუცილებელი ის, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, და ანუ ეს პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა გქონდეს გააზრებული, როდესაც ამ საქმის კეთებას იწყებ, ეს ერთი და მეორე აუცილებელი არის, რომ იმუშაო ადამიანებთან, რომელთან ერთადაც შეგიძლია, რომ კარგი შედეგები დადო, ასე ვთქვათ, და კარგ შედეგებამდე მიხვიდე. მიზნები განახორციელო გუნდური პრინციპით. მიზნები, რა თქმა უნდა, მიზნები გუნდური პრინციპით და ეს არის ამოსავალი იმისა, რომ ის შენ რაც დაგეგმილი გაქვს ის შენ რაც ანუ მიზნად დაისახე საბოლოოდ მიიყვანო და ყველაზე მთავარი რაც არის რომ ანუ მე სულ ფიქრობ ხოლმე რომ არასოდეს არ უნდა დაკარგო мотиваცია ანუ არასოდეს არ უნდა იფიქრო რომ აი ეს არის ის სადაც შეიძლება რომ გაჩერდე და ამის იქით ვეღარ წახვალ ვეღარ სამუშაო გამოცდილებას თუ გადავხედავთ ნამდვილად ასეა მრავალი ბარიერიც გექნებათ გადალახული ცხადია სამუშაო გზაზე ნამდვილად ესე იყო და ანუ არასოდეს არ მქონია ის მომენტი ალბათ ეს ამის მიზეზი იყო ის რომ ის ადამიანები ვისთანაც
რომელზეც მუშაობდი, ყოველთვის მეინდობოდნენ და ყოველთვის მქონდა დამოკიდებულება, რომ მე რაღაცებს ვაკეთებდი კარგად, შესაბამისად ეს მატებდა мотиваციას თავის მხრიდან და მაძლევდა საშუალებას, რომ უფრო მეტად კარგად გამეკეთებინა რაღაც. მიზნები ახსენეთ, ნინო, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მორიგი მიზნები და მორიგი ნაბიჯები განვიხილოთ პროექტები, რომელზეც ახლა მუშაობთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რაც გითხარით, უკვე არის ტყის საკითხები, რომელიც არის ძალიან კომპლექსური და რომელსაც აუცილებლად გავაგრძელებთ და ეს არის ნომერ პირველი გამოწვევა ალბათ, რასაც ყველა ერთად სრულიად სამინისტრო ისევ გუნდური პრინციპით უნდა შეუდგეთ მუშაობას კი არა და გავაგრძელოთ აქტიურად ის მიზნები, რაც გვაქვს. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის და რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, ჩვენ სამიწოს აქვს ჩვენი სამიწო განიხილავს სხვადასხვა საქმიანობების, დაგეგმილი საქმიანობების გავლენას გარემოზე და ჩვენ დეტალურად ვსწავლობთ ხოლმე, ვიდრე ესა თუ საქმიანობა განხორციელდება, თუ რა გავლენა ექნება გარემოზე, მივიღეთ ახალი გარემოს დაცვის შეფასების კოდექსი, რომელიც არის ძალიან ახალი გამოწვევა ჩვენთვის ზოგადად და სრულიად სამიწოსთვის და სრულიად საზოგადოებისათვის. თუმცა თქვენ გამოწვევები ძალიან გხიბლავთ. ძალიან გხიბლავს და ითვალისწინებს საზოგადოების ძალიან მაღალ ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელზეც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი სამინისტრო და გვინდა რომ ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება რაც გარემოს დაცვის თვალსაზრისით უნდა მივიღოთ და მიღებული იქნება სამომავლოდ აქ იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი საზოგადოების ჩართულობა. ეს მეორე, რა თქმა უნდა, გვაქვს სხვადასხვა საკითხები ასევე დღის წესრიგში, ბიომრავალფეროვნების საკითხები, რომლებზეც დეტალურად უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ აუცილებელია დავიცვათ ის ბიომრავალფეროვნება, რაც გვაქვს ქვეყანაში და საკანონმდებლო ჩარჩო შესაბამისი გავხადოთ იმ საერთაშორისო სტანდარტებთან, რაც არსებობს. აუცილებლად მინდა აღვნიშნოთ წყლის რესურსების სწორად მართვა ქვეყანაში, რაზეც ასევე მუშაობთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა და გვინდა რომ ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე დავნერგოთ წყლის რესურსების მართვის ისეთი სისტემა, რომელიც სწორედ მომავალი თაობებისთვის წყლის რესურსების მაქსიმალურ ხელმისაწვდომობაზე იქნება ორიენტირებული და ასევე სხვა ის მრავალი გამოწვევა, რომელიც სასარგებლო და მნიშვნელოვანი, რომელზეც განვიხილოთ ხალების ნარატივში. აუცილებლად. ამ სასარგებლო მიმართულებებთან ერთად ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ თქვენს გურმანის მიმართულებას. უკვე მე გავიგებ ჯერ მოვიკლევ იმ ქალების კუნძულზე რა ხდება ამ მიმართულებით. აუცილებლად როგორი საჭმელი მზადდება. შემდეგ უკვე დაგითანხმებთ იქ მოგზაურობაზე. ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდ მადლობას გადაუხდით მას საინტერესო დიალოგისთვის და კვლავ ველოდებით ქალების ნარატივში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი ორშაბათი, დატვირთული დღისა. ხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი თემებით დაგვალოდით.